კაი, დღეს ისევ იგივე თამაშს ვთამაშობთ, არ უნდა დაამთხვიოთ ჩემ რა თქმა უნდა პასუხებს, ხუთ კითხვას დავსვავ ისევ. ოღონდ დღეს იქნება ფეხბურთის ედიშენი რა. ფეხბურთის წარგიყვართ, მაპატიეთ. დღეს მერე დავბრუნდებით ჩვეულებრივ ვიდეოთი. ეხლა ფეხბურთის მოყვარულებო უყურეთ. პირველი კითხვა. ნებისმიერი ქართული გუნდი დაასახელეთ. ნებისმიერი, არა აქვს მნიშვნელობა, პირველ ლიგაში ნუ იქნება. უბრალოდ ნებისმიერი ქართული გუნდი. ჩაიფიქრეთ, თქვით ხმამაღლა, 1 2 3, საბურთალო. საბურთალო თუ თქვით რომელიმე გავარდით. არა უშავს. ვინც დარჩით ვაგრძელებთ. მეორე. ნებისმიერი გუნდი დაასახელეთ, რომელსაც ჩემპიონთა ლიგა აქვს მოგებული. ჩემპიონთა ლიგა რაც დაერქვა, ხო იცით? ადრე რო ერქვა ჩემპიონთა თასი არა, ჩემპიონთა ლიგა რაც დაერქვა, მაგის მერე გამარჯვებული ნებისმიერი გუნდი. ჩაიფიქრეთ. 3 2 1, რეალი, რეალ მადრიდი. ხო გეგონათ რომ არ ვიტყოდი რეალს. და მაგიტომაც თქვით. წადით ყველა, ნახვამდის. ასქროლეთ, აღარ უყურებთ ბოლომდე. გავარდით. მესამე, ვინც ცოცხლები ხართ, ვაგრძელებთ. ფეხბურთელი ნებისმიერი გერმანელი, მოქმედი ფეხბურთელი, გერმანელი ნებისმიერი მოქმედი ფეხბურთელი. ჩაიფიქრეთ. თქვით ხმამაღლა 3 2 ჩაიფიქრეთ ყველა. 1 კიმიხი. აპატიეთ თუ ვინმე გავარდით, ორი დარჩა. ნებისმიერი ადამიანი კი არა, ნებისმიერი ფეხბურთელი, ვისაც მოუგია ოქროს ბურთი. ოქროს ბურთის მფლობელი ფეხბურთელი, ნებისმიერი. ძალიან ბევრნი არიან. ჩაიფიქრეთ. 3 2 1 მაიკლ ოუენი. ვიცით რომ ვიღაცებმა თქვით. და ერთი კითხვა ვისაც დაგრჩათ ვაგრძელებთ და აბა ამასაც თუ გადაურჩით მოიგეთ. მანჩესტერ სიტის ეხლანდელი, ხო, ეხლანდელი მანჩესტერ სიტის ნახევარმცველი, ნახევარმცველი. 1 ჩაიფიქრეთ. 3 2 1 კოვაჩიჩი. თუ გადარჩით, გილოცავთ, მოიგეთ, თუ არა და დაწერეთ რაზე გავარდით და რა დაემთხვა. ხვალ დაგიბრუნდებით ჩვეულებრივ ვიდეოთი.